გამარჯობათ, ყველას მოგესალმებით. დღეს ჩვენ გვაქვს მორიგი ლექცია ისტორიკების აკადემიაში, ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანისთვის. წარმოდგენა გქონდეს იმაზე, თუ როგორ უნდა იკვებოს, იმიტომ რომ ეს პირდაპირ კავშირში არის ჩვენ შეგრძნებებთან, როგორ გრძნობთ თავს, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუდად როდესაც ვართ არაფერი არ გვინდა, კარგად როდესაც ვართ ყველაფერი გვინდა და სიცოცხლის ხარისხი სულ სხვანაირია. ამიტომ კვების აკადემია არის ყველასთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის, ჩვენი აკადემია, ვისაც უნდა ამ საკითხებში გარკვევა. და დღეს გვაქვს თემა წყალი. სანამ გადავალ თემაზე, შესაძლებელია ვიღაცა არ მიცნობს, ორი სიტყვით საკუთარ თავზე მოგახსენებთ, ლია კიბერგი ვარ. 61 წლის ვარ, 11 წლის წინ პირველად მოვხდი ჯანსაღი ცხოვრების წესის კლუბში, სადაც აღმოვაჩინე, რომ თურმე არაფერი მცოდნია კვების შესახებ, მივირთმევ იმას, რაც მომხდება ხელში, თვალში და ასე შემდეგ, რამაც გამოიწვია ის პრობლემები, რაც მქონდა, საკმაოდ ბევრი პრობლემა, წონაც მომატებული, შეგრძნებები არ იყო კარგი. და როდესაც მოვიწესრიგე კვება, ძალიან ისე კარგად აგვიხსნეს, შემდეგ ვინც გახდა ჩემი კვების კონსულტანტი, იმ ქალბატონმა ძალიან გასაგებიენით ამიხსნა, რატომ არის კვება საჭირო და მეც მადლობა დაუჯერე, გავხევი და აბსოლუტურად შეიცვალა ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ დღეს ჩემს სასახლეში იმდენად სულუკად გრძნობ თავს, იმდენად ენერგიულად ვარ, როგორც არ ვიყავი იმ 11 წლის წინ. და ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოდით გადავიდეთ ახლა თემაზე. თემა არის წყალი, კარგი ბუნება, განწყობილება და წონის კლება. და პირველი რაც უნდა ვიცოდეთ წყლის შესახებ, რატომ არის წყალი მნიშვნელოვანი ჩვენი ორგანიზმისთვის? პირველ რიგში, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ორგანიზმი პირველ რიგში სითხისგან შედგება, ხო, სადღაც 50-დან 75%-მდე საშუალოდ, რომ ვთქვათ, მთელი ჩვენი ორგანიზმი შედგება ასეთი რაოდენობით წყლისგან. ჩვენ ამ წყალს ვერ ვხედავთ, რა თქმა უნდა, მაგრამ თითოეულ უჯრედში არის უამრავი წყალი. სხვადასხვა ნაწილები ჩვენი სხეულისა, რა თქმა უნდა, ზოგი უფრო მეტი რაოდენობით მოიცავს წყალს, ზოგი ნაკლებად, ყველაზე მყარი ნაწილი, ხო, ძვლოვანი სტრუქტურა ყველაზე ნაკლები რაოდენობით მოიცავს წყალს, ტვინი მაგალითად 80%-ით მოიცავს წყალს და ასე შემდეგ. რას აკეთებს ახლა წყალი ჩვენს ორგანიზმში? რატომ არის ასე მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ქმნის გარემოს, რომელშიც მიმდინარეობს ორგანიზმის ყველა ბიოქიმიური რეაქციები. უთვალავი რაოდენობით რეაქციები მიმდინარეობს ჩვენს ორგანიზმში, თუ შენელებულია პროცესები, ესე იგი ჩვენ ნივთიერებათა ცვლა არის შენელებული და ჩვენ ვიცით, რომ ეს არის პრობლემების, ავადმყოფობების, ზედმეტი წონის წინაპირობა, როდესაც არ მიმდინარეობს ნორმალურად ნივთიერებათა ცვლა. თუ კარგად მიმდინარეობს, ვიცით, რომ ადამიანი წონის კლებასთან მიმართებაში ვიტყვით ხოლმე, ჭამს და არაფერი არ ეტყობა. ესე იგი, ეს ნიშნავს იმას, რომ მეტაბოლიზმი, ანუ ნივთიერებათა ცვლა ორგანიზმში კარგად მიმდინარეობს და ამიტომაც არის, რომ ეს პროცესები სწრაფად რომ მიმდინარეობს, არც წონაში იმატებს, ენერგიულიც არის და ყველაფერი წესრიგია. ანუ წყალი ამაში უწყობს ხელს ადამიანს. შემდეგ არეგულირებს სხეულის ტემპერატურას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როდესაც ქცივა, მაშინ როდესაც წესით არ უნდა ქციოდეს, ან პირიქით ძალიან ცხელა, ხო, წყალს მივიღებთ და დარეგულირება ხდება. აწვდის უჯრედებს საკვებს ნივთიერებებს. რა თქმა უნდა, მშრალად ცხადი არც ერთი ნივთიერება ჩვენს ორგანიზმში არ გადაინაცვლებს ერთი ადგილიდან მეორეში. ყველაფერი ხდება სისხლის მეშვეობით, სისხლი არის სითხე და თუ ჩვენ არ გვაქვს ჩვენს რაციონში საკმარისი რაოდენობით წყალი,
მაშინ ფაქტიურად სისხლი არ არის ნორმალურ მდგომარეობაში და ვერ აწვდის ნორმალურად, უფრო გასქელებულია და შესაძლებელია კი არა, ბუნებრივია, რომ უკვე მიწოდება თითოეულ უჯრედში საკვები ნივთიერებების ნორმალურად არ ხდება. შემდეგ გამოყავს ორგანიზმიდან ტოქსინები და ნივთიერებათა ცვლის პროდუქტები. რა თქმა უნდა, როგორც მთლიანობაში ჩვენ რას ვაკეთებთ, მივირთმევთ საკვებს და მერე სუფთავდებით ორგანიზმის მთლიანობაში, იგივე შეეხება თითოეულ უჯრედს. თითოეულ უჯრედში ისევ და ისევ სისხლს მიაქვს საკვები ნივთიერებები, რომელიც უკვე დაიშალა ჩვენს კუჭ-ნაწლავში, რაღაც ნაწილაკებად, გადადის მერე სისხლში და სისხლს უკვე ესე იგი სისხლის ფუნქცია მიაწოდოს თითოეულ უჯრედს, მაგრამ გარდა იმისა, რომ აწვდის, მერე იმ, ასე ვთქვათ, ნაგავს იმ უჯრედიდან უნდა გამოიტანოს. მაგრამ ისევ და ისევ თუ ნორმალურ მდგომარეობაში არ არის, სითხე გვაკლია, ესე იგი გასუფთავება თითოეული უჯრედის არ ხდება. რას იწვევს ეს? ანთებით პროცესებს, ნივთიერებათა ცვლის შენელებას ჩვენს ორგანიზმში და ვართ ავად და ფიქრობთ, რატომ დამემართა ნეტარ ეს. იმიტომ რომ, როდესაც ორგანიზმი არის ამას ქვია მარტივი სიტყვა დაშლაკულია, ანუ არ იწმინდება ნორმალურად, მაშინ ჩნდება მერე აი ეს პრობლემები. შემდეგ ხელს უწყობს სახსრებისა და კუნთების ნორმალურ ფუნქციონირებას. ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც ადამიანი იძახის, სახსრები მტკივა, ვერ მოძრაობს ნორმალურად და თურმე ძალიან მარტივი მიზეზი. მხოლოდ სითხის ნაკლებობა ორგანიზმში. იწყებს ადამიანი და ჩვენი პროგრამები, ჩვენს პროგრამებში ჩვენ ამაზე გვაქვს პირველ რიგში აქცენტი, რომ მოვაწესრიგოთ სითხის რაოდენობა დღის განმავლობაში, იწყებს ნორმალურად წყლის მას და ეს სახსრების ტკივილი ან კუნთების რა ქვია გაკვანძოები და რაღაცა ხო ამდაგვარი, ანუ სტრესული მდგომარეობა კუნთში, შეიძლება ეს მარტივად პრობლემა მოგვარდეს, როდესაც წყლის ბალანსს ვაწესრიგებთ. შემდეგ უზრუნველყოფს კანისა და სხვა ქსოვილების ბუნებრივ დატენიანებას. ჩვენ ვიცით, რომ ახალგაზრდა პატარა ბავშვის კანი სულ სხვანაირია და დასრული ადამიანის კანი სულ სხვანაირი. და რა განასხვავებს? სითხის რაოდენობას, სხვა კი არაფერი, პირველ რიგში სითხის რაოდენობას. როგორც კი ვიწყებთ წყლის მას უფრო აქტიურად, ჩვენი კანი მოდის ნორმალურ მდგომარეობაში. ბზინვარება უჩნდება, უფრო შევსებული არის კანი, დატენია სირბილე უჩნდება და მოკლედ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და უნდა გვახსოვდეს, რომ უმნიშვნელო დოზითაც კი გაუწყლოება იწვევს ნივთიერებათა ცვლის შენელებას და შეიძლება გახდეს სერიოზული, ანუ დაღლილობის მიზეზიც და საერთოდ სხვადასხვა ავადმყოფობების გაჩენის მიზეზიც. როდესაც ჩვენ წყურვილის შეგრძნება გაგვიჩნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ უკვე სერიოზული გაუწყლოებაა ორგანიზმში. ანუ არ უნდა მივიყვანოთ ამ მდგომარეობამდე, როდესაც წყურია. ოდნავ რო გაჩნდება რაღაც სიმშრალე პირში, ხო, უკვე უნდა დავლიოთ. კი არა, მანამდეც კი უნდა დავლიოთ, მაგრამ შევეცადოთ ყურადღებით ვიყოთ, იმიტომ რომ დღესდღეობით ადამიანებმა, რომლებმაც არ იციან ამის შესახებ, არც აკვირდებიან საკუთარ თავს. ეს არის მნიშვნელოვანი, ეს მინდა პირველ რიგში ეს აზრი მოგაწოდოთ, რომ ჩვენ საქმეში ისე გავერთობით ხოლმე, რომ ჩვენ შეგრძნებებს არც კი ვაკვირდებით. მნიშვნელოვანია ვაკონტროლოთ რა მდგომარეობაში ვართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაფერი მოხდეს დროულად. როგორია გაუწყლოების ნიშნები? ხო, გაუწყლოების ხდება, ხო, ესეც უნდა გვახსოვდეს, რომ ზამთარშიც შეიძლება გამომშრალი იყოს ორგანიზმი და გაუწყლოების ნიშნები გაჩნდეს. გინდათ ზაფხულში, გინდათ ზამთარში, ფიზიკური აქტიურობის დროს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ოფე გამოიყოფა და აღდგენა სჭირდება ორგანიზმს, ძალიან მნიშვნელოვანია. ენერგიის ნაკლებობა, დაღლილობა და თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, ეს შეიძლება იყოს გაუწყლოების მიზეზი. ამ გამოვლინების მიზეზი შეიძლება იყოს გაუწყლოება და რატომ დაღლილობა? ზუსტად იმიტომ, რომ ყველაზე დიდი რაოდენობით სითხე ტვინში არის.
და პირველ რიგში ტვინს აკლდება ეს სითხე და ცხადია ზიანდება ამ დროს ჩვენი ტვინი და აი ასე ან თავის ტკივილი იწყება ან დაღლილობის შეგრძნება. ეხლა შევხედეთ მეორე მხრიდან, ანუ წყალი ტონის კონტროლში როგორ გვეხმარება და რა უნდა გამოვიყენოთ როგორც წყალი, როგორც სითხე. შევხედეთ ნებისმიერი სითხე არ არის წყალი. ეს უნდა დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ ხშირად ადამიანები, რომლებიც არ არიან გარკვეულები, მაგალითად კოკა-კოლას სვამენ და ამბობენ მე წყალს ვსვამ. ან გაზიანს ახსნელს სვამენ და მე იძახიან წყალს ვსვამ. ან ხილის წვენის სახით იღებენ სითხეს და გონიათ რომ სითხეს ანუ წყლით ივსება ორგანიზმი. როგორ უნდა გავარჩიოთ რა არის წყალი, რა არ არის წყალი. თუ თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ რომ ის სითხე იმ სითხით თქვენ შეიძლება დაიბანოთ ტანი ესე იგი ეს არის წყალი. აი მაგალითად გვირილის ნაყენი. ხო თქვენ შეგვიძლია თავი გადავივლოთ მაგალითად გვირილის ნაყენით და ნორმალურია ისე გავიმშრალოთ და ნორმალურია. აი გვირილის ნაყენი ეს შეიძლება ჩაითვალოს როგორც წყალი. ანუ ბალახეულის ნაყენები შეიძლება ჩაითვალოს როგორც წყალი. აი მათ შორის არის ახლა თქვენ სურათზე ხედავთ მაგალითად ლიმნიანი წყალი, ხო? მაგალითად ჩვენი ჩაი, Herbalife-ის ჩაი, Herbalife-ის ალოე. ასეთი პროდუქტით გაზავებული წყალი ითვლება წყალში, სითხეში, რომელიც წყლის რაოდენობაში შეგვიძლია ჩავთვალოთ. ჩვენ ნორმებზე გვექნება საუბარი. და მე ვნახავთ, ანუ დალიეთ ალოიანი წყალი, ეს ჩაგეთვალათ წყალში, დალიეთ ჩვენი Herbalife-ის ჩაი, ესეც წყალში ჩაითვალა. ცხადია, ჩვეულებრივი წყალიც წყალში გვეთვლება. მაგრამ ნებისმიერი სითხე, სადაც არის სიტკბო, ანუ სადაც არის მაგალითად ხილის ან კენკრის ნაყენი, ეს უკვე წყალი არ არის. ეს უკვე საჭმელი არის. ესე იგი, რა არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ვიცოდეთ. ხშირად ადამიანი, რომელიც წყალს არ სვავს, წონაში იმატებს და იმატებს ცხიმის ხარჯზე. ეს არის მნიშვნელოვანი. კონკრეტულად ცხიმის ხარჯზე იმატებს. ეს ხდება იმიტომ, რომ ცხიმი არა მარტო კალორიების მარაგია ჩვენი ორგანიზმისთვის, არამედ წყლის მარაგიც. უყურთ, ადამიანი კი არა ნებისმიერი არსება ისე არის მოწყობილი, რომ რისი დეფიციტიც არის, იმას იმარაგებს. მაგალითად, როდესაც რაღაც სტრეს არის, რაღაც ისეთი მდგომარეობა, როდესაც ყოფილა ახლა საქართველოში, როდესაც არიქა, თქვათ, ცუდი სიტუაცია და მოიმარაგეთ რაღაც პროდუქტებიო. ხო, უცებ გაქრება ხოლმე პროდუქტი ვენიდან. მაღაზიებიდან, და მაგალითად წყალი შეწყდა რომელიღაც რაიონში, მორჩა. წახვალ მაღაზიაში და მთელი წყალი გაყიდულია. რატომ? იმიტომ რომ ადამიანი ყიდულობს არა მარტო იმდენს, რამდენიც მას იმ მომენტში სჭირდება, არამედ უფრო მეც, ანუ ქმნის მარაგს. ვაი, თუ ხვალეც არ იქნება, ზეგაც არ იქნება, მაზეგაც არ იქნება, ბარემ ერთ ბოთლს კი არ ვიყიდი, 10 ბოთლს ვიყიდი. ასე ფიქრობს ადამიანი. და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენი ორგანიზმი ზუსტად ასევე ფიქრობს. ერთი დღე დააკელით სითხე. უკვე ტვინში მივიდა ინფორმაცია უჯრედებიდან, მაკლებს, წყალს არ მაძლევს საკმარისი რაოდენობით. მეორე დღეს დავაკელით, მაგალითად, ჩემი ნორმა, თქვათ, 2 ლიტრაა და მივაწოდე ლიტრა ნახევარი. უკვე დააკლდა, რომელიღაც უჯრედებს ის სითხე დააკლდა. მეორე დღეს წავიდა ტვინში ინფორმაცია უჯრედებისგან, რომ ისევ დამაკლო წყალიო. მესამე დღეს ისევ დამაკლო, ისევ მაკლებს წყალსო. მე რას აკეთებს ტვინი? ტვინი იმაშვება, რა ქვია, იწყებს ჩეპე სიტუაცია, ანუ განსაკუთრებული მდგომარეობა რაღაც, ხო?
რა უნდა გავაკეთოთ? იცვლება ორგანიზმში პროცესების, ჰორმონების გამომუშავების მექანიზმი და ყველაფერი მერე ემსახურება იმას, რომ ორგანიზმში დაგროვდეს ეს წყალი. ვარი თუ ზეგაც კიდე არ მომაწვის, ვარი თუ მასზეც კიდე არ მომაწვის. და სად შეიძლება ეს წყლის მარაგი შეიქმნას? ცხიმის უჯრედში. აი, ცხიმის უჯრედი არის თურმე წყლის მარაგი. აი, ჩემთვის იყო აღმოჩენა, როდესაც მითხრეს, რომ აქლემის კუსში თურმე ცხიმგროვა არის და ეს ცხიმგროვა არის პირველ რიგში იმისთვის, რომ უდაბნოში რო წავა ის აქლემი, მერე ის ცხიმი იწვება და გამოიყოფა წყალი. რეალურად ეს არის იმ აქლემისთვის მერე წყლით მომარაგება ხდება. ჰიდროლიზი ქვია ამ პროცესს, როდესაც ცხიმი იშლება, ენერგიაც გამოიყოფა, რა თქმა უნდა, და ენერგიის გამოყოფასთან ერთად გამოიყოფა წყალიც. ამიტომ ცხიმები რომ არ დაგვიგროვდეს, ჩვენ პირველ რიგში საკმარისად სითხე უნდა მივიღოთ დღის განმავლობაში. ეს პირდაპირ კავშირია დაიმახსოვრეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იმათთვის, ვინც წონაში იკლებს და ვისაც არ უნდა რომ მოიმატოს წონაში. ეხლა რა არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, განსაკუთრებით, როდესაც წონის კონტროლი გვინდა, უჯრედისის რაოდენობა ჩვენს რაციონში. ეხლა იტყვით რა კავშირშია უჯრედისი. უჯრედისი ზოგადად ვიცით, ჯერ ესეთი კუჭნაწლავის კარგი გაწმენდისთვის არის საჭირო და კუჭნაწლავი, როდესაც მოწესრიგებული გვაქვს, მაშინ ყველა პროცესები ნორმაში არის, მაგრამ უჯრედის აქვს ასეთი თვისება. როდესაც უჯრედის მივირთმევთ, თან სითხე, როდესაც შემოდის ორგანიზმში, ის უჯრედისი ფუვდება ჩვენს ნაწლავებში და ადამიანს უჩნდება დანაყრების შეგრძნება. რატომ არის ეს საჭირო? იმიტომ რომ ბევრი არ შევჭამოთ. არ ჭამთ უჯრედის. ძალაუნებურად უფრო მეტი შემოგეჭმევათ და უფრო მეტ კალორიას მიიღებს ორგანიზმი, მერე იმ კალორიას ვერ დაწვავთ და მერე ისევ დაგროვდება ცხიმები ორგანიზმში. გჭირდება? არ გჭირდება. ამიტომ სასურველია ყველა. თქვენ დაიწყოთ ჯერ ან ხილით, თუ ეს დღის პირველი ნახევარია და გვაქვს ისეთი წახემსება, როდესაც ხილით შეგვიძლია წავიხემსოთ, იმიტომ რომ ხილი და ბოსტნეული პირველ რიგში არის ჩვენთვის კარგი უჯრედისის წყარო. რა თქმა უნდა, მარცვლეულიც, რა თქმა უნდა, პარკოსნებიც, რა თქმა უნდა, თხილეულიც არის კარგი უჯრედისის წყარო, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ გვაქვს აქცენტი ბოსტნეულზე, იმიტომ რომ ბოსტნეული პარალელურად არის დაბალკალორიული, იოლად მოსაძიებელი, იოლად დასამზადებელი, კარგი ვიტამინებისა და მიკროელემენტების წყარო და კომპლექსში ფაქტიურად ძალიან დიდ სარგებელს გვაძლევს. შემდეგ, ეხლა კიდე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც უნდა ვიცოდეთ, ეს არის რა ტემპერატურის სითხე მივირთვათ. და დაიმახსოვრეთ, რომ თუ ჩვენ ცივ საჭმელს, ან ძალიან ცხელ საჭმელს მივირთმევთ, კუჭი ხდება აი ასეთი ტემპერატურის საკვები, ხო? მისი გადამუშავების, ესე იგი, პერიოდი ცირდება 30 წუთამდე. გჭირდება? რომ 30 წუთში, ხო? ჩვენი კუჭნაწლავი განთავისუფლდეს. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისევ მოგშივდება. ცივ ან ცხელ სასმელს თუ მივაყოლებთ ჩვენ კვებას. გჭირდება ეხლა რომ რაც შევჭამეთ, ის სწრაფად გამოიდება. არა, რა თქმა უნდა, ხო მართალია. ეხლა შეხედეთ. ჩვენ ვიცით, რომ ჯერ ესეთი საერთოდ არ უნდა მივაყოლოთ არც ცივი და არც ცხელი, მაგრამ უნდა დავიოთ კვების წინ. დაახლოებით 9 საათით ადრე სითხე, ხო მართალია? ეხლა თუ მივაყოლეთ, რატომ არის ეს კიდევ ცუდი? გარდა იმისა, რომ ესე ვთქვათ, მოგშივდება და უფრო მეტ შევჭამ. გარდა ამისა, ის გადამუშავებელი პროდუქტები ნაწლავებიდან კი გავა, მაგრამ მთლიანად ვერ გავა მაინც.
ანუ შლაკებად შეიძლება დაგროვდეს ჩვენს კუჭნაწლავში. ესეც სულ არ გჭირდება. ანუ ნაწლავი ხო საკმაოდ გრძელია. სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ნაწლავის სხვადასხვა ადგილები არის თავის სხვადასხვა ფუნქციას ასრულებს. და იქ სადაც უნდა გადამუშავდეს, აი იქიდან გამოიძებნება ზუსტად. და ეს ნამდვილად არ გჭირდება ჩვენ. შემდეგ სტრესი. ეხლა სტრესი ჩვენ ცხოვრებაში ფაქტურად ყველგან არის, ყველაფერში არის სტრესი, მაგრამ ამ სტრესს უმკლავდებით თუ არა, ჩვენზე არის დამოკიდებული. როგორც უკვე აღნიშნეთ, ხო, 80% ჩვენი ტვინისა შედგება წყლისგან და ამიტომ, როდესაც სტრესის დროს ფაქტიურად ტვინზე არის ძალიან დიდი დატვირთვა, ჩვენ როდესაც ვაწვდით სითხეს, ხო, ფაქტიურად ამ სტრესისგან შეგვიძლია, უფრო ამ სტრესისგან უფრო მარტივად გამოვიდეთ რა. და იმახსოვრეთ, ესეც აი მნიშვნელოვანია, რომ თქვენ გქონდეთ ფაქტიურად იქ სადაც ხართ, აი თვალწინ თუ გაქვთ სითხე, ხო? ეს უკვე ამ სტრესისგან ფაქტიურად გიცავთ. იმიტომ რომ დაინახავთ იმ ბოთს, იმ ჭიქას, ეგრევე ვთქვათ, მოსვამ წყალს და რაღაცნაირად განეიტრალდება სტრესი. ეს როდესაც გვახსოვს, მაშინ ვასრულებთ. მაგრამ თუ არა გვაქვს თვალწინ, შეიძლება სტრესულ მდგომარეობაში თქვათ არ დაიწყო წყლის ძებნა, და მჯობია რომ ყოველთვის თვალწინ გქონდეთ. სპორტი. სპორტის დროს, რა თქმა უნდა, იხარჯება დიდი რაოდენობით ენერგია, რა თქმა უნდა, აღდგენაც არის საჭირო და აი ზუსტად ფიზიკური დატვირთვის დროს კუნთმა რომ გაუძლოს ამ დატვირთვას, კუნთმა რომ აი სპაზმი არ მოხდეს კუნთში, ამისთვის არის საჭირო სითხე. ადრე ჩვენ ასე გვასწავლიდნენ, რომ ნაკლები უნდა დალიო, როდესაც თქვა დარბი ხარ ან ფიზიკური დატვირთვა ხდება, არ უნდა დალიო, ეს მერე უკვე მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ეს არასწორი წარმოდგენა იყო და დღეს უკვე, რა თქმა უნდა, უკვე მიღებულია ეს, რომ ფაქტიურად ადამიანი ვარჯიშობს და თან გვერდში აქვს წყალი და პარალელურად ყლუპებით, რა თქმა უნდა, დიდი რაოდენობით არ უნდა დაილიოს სვამს წყალს, რომ ეს სპაზმი არ მოხდეს კუნთის სპაზმი. ეხლა რაოდენობა. ლიტრა ნახევარი, 2, ეს არის საშუალო ადამიანისთვის სადღეღამისო ნორმა, რომელსაც არ აქვს დიდი წონა. თუ ჩვენ ვარჯიშობთ, ფიზიკური აქტიურობა გვაქვს, მაშინ ყოველ ნახევარ საათს ვარჯიშზე ვამატებთ ქალებისთვის 200 მილილიტრ წყალს, 1 საათი ვარჯიში, ესე იგი კიდე 400 მილილიტრი უნდა დალიოს ზედმეტი. კაცები ყოველ ნახევარ საათ ვარჯიშზე 300 მილილიტრ წყალს ამატებენ. 1 საათი ვარჯიში, ესე იგი 600 უნდა დაამატოს 600 მილილიტრი წყალი. მაგრამ რაოდენობრივად ვარჯიშის გარეშე ვითვლით დაახლოებით ასე, ჩვეულებრივ პერიოდში, როდესაც ძალიან სიცხე არ არის, წონას ვამრავლებთ 0,03-ზე, ანუ თითო კილოგრამ წონაზე 30 მილილიტრი წყალი არის. ქალისთვის, მამაკაცისთვის, სადღაც 35-40 მილილიტრი წყალი თითო კილოგრამ წონაზე. ეს ასეთი ნორმები. ეხლა ის რჩევები, რომელიც მოსახერხებელი იქნება თქვენთვის, რომ მაგალითად თუ იცავთ, გაითვალისწინოთ, რომ ახვიდეთ იმ ნორმაზე, ხო, დღიურ ნორმაზე. რაც უკვე აღვნიშნე, მნიშვნელოვანია, რომ თვალწინ გქონდეთ. თქვენს ნაცვლად ამას არავინ არ გააკეთებს. თქვენ თვითონ უნდა, ხო, წინსწრებით იზრუნოთ იმაზე, რითი, რა სახით, რა რაოდენობით და სად იდგება ის ბოთლი იქნება, ჭიქა იქნება, თერმოსი იქნება, შეიკერი იქნება თუ რითიც გიქნება წყალი. მანქანიდადი ხარ, ესე იგი წყლის ბოთლი უნდა მუდმივად გეგდოთ მაგალითად მანქანაში. ან ჩანთაში 9 ლიტრიანი ბოთლები, ვის რა სახით მოუხერხდება ისე.
წყალი ძალიან საწოლფით. აი უბრალოდ ჭიქიდან როდესაც სვამ ჩვენ წყალს დიდი ყლუპი ვერასდროს ვერ გამოვა. რაღაც ყლუპის რაღაც რაოდენობა. საწოლფით. აი თქვენ თვითონ უბრალოდ მოსინჯეთ. ყოველთვის უფრო მეც შეიცავს ხოლმე და თითო ყლუპი გამოდის უფრო დიდი. და ამიტომ მოსახერხებელია. კიდე ერთი, ხრიკი ვთქვათ ასე, თუ არ მოგწონთ ჩვეულებრივი წყლის გემო, ჩვენ უკვე აღვნიშნეთ რა პროდუქტებით შეიძლება ასე ვთქვათ გავამდიდროთ წყალი, ხო? ეს არის ან ლიმნით, ან პიტნა, ან პორტოხალიც შეიძლება, ან კანი თქვენ შეგიძლიათ რა. თავარია ოდნავ გემო მისცეთ იმ სითხეს. შემდეგ განიზლავება. როდესაც მარტო აკეთებ რაღაცას, კი, ის კეთდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ისე სახალისო არ არის და შეიძლება 1-2 დღე გააკეთო, მერე დაანებო თავი და აღარ გამოგივიდეს. როდესაც წყვილში აკეთებ, ან გუნდურად აკეთებ ვიღაცასთან ერთად, ყოველთვის უფრო სახალისოა, როგორც შეჯიბრის სახე აქვს ამას უკვე და აბა ეხლა რომელი უფრო მეტად დავლევთ ან მაგალითად აი ავიღოთ რაღაც პერიოდი, როგორც ჩვენ მარათონებში ვაკეთებთ, ამდღიანი პერიოდი ყოველ დღე აუცილებლად დავლევთ ჩემ ნორმას და ასე შემდეგ. კი 10 დღის მერე კიდე 10 დღე ან რაღაცა მოიფიქრეთ ისეთი ვარიანტი, რომელიც ინტერესს მისცემს ამ თქვენს შესრულებას, ხო, ამ ნორმაზე რო ახვიდეთ. და კიდე ერთი შესაძლებლობა არის უამრავი гаджеტები არსებობს დღეს და აპლიკაციები. თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ტელეფონში ჩამოტვირთოთ ისეთი აპლიკაცია, რომელიც გაძლევთ შესაძლებლობას, რომ დაინახოთ, შეკავთ მაგალითად ერთი ჭიქა 200 მილილიტრი დავლიე. მერე თქვა ცოტა ხანში კიდე დავლიე. შეკავთ და თქვენ პირდაპირ ხედავთ, როგორ ივსება თქვენი ორგანიზმი ნორმამდე. დაინახავთ, რომ მაგალითად თუ ყავა დალიეთ, იმის ნაცვლად რომ შეივსოს, დააკლდება წყალი თქვენს ორგანიზმს და მიხვდებით, რომ თუ გვინდა დღის ნორმაზე ასვლას, ყავა არ უნდა დავლიოთ, იმიტომ რომ თურმე აშრობს ორგანიზმს. დალებთ წყალს, კი ბატონო შეივსება კიდე, დალებთ კი რაღაც კოკა-კოლას, არანაირად არ შეიყვანს და ასე შემდეგ. ეს მოსახერხებელია თქვენთვის. უამრავი ასეთი აპლიკაციები არის, ამოირჩიეთ, რომელიც თქვენთვის უფრო მოსახერხებელია და ისარგებლეთ. ხო, ეს უკვე აღვნიშნეთ. და ეხლა Herbalife-ის პროდუქტებიდან რა არის ისეთი, რაც პარალელურად სითხის რაოდენობას, ასე ვთქვათ, მიაწვდის ორგანიზმს, მაგრამ ბევრად უფრო გაუმჯობესებული იქნება ვიდრე წყალი. და ეს არის ალოე. უნიკალური პროდუქტია, პირველ რიგში კუთვნაწლავის გაწმენდას, გასუფთავებას, მიკროფლორის აღდგენას უწყობს ხელს, მაგრამ უნიკალური თვისებები ალოეს არის იმაში, რომ ის 4-ჯერ უფრო მეტად ზრდის წყლის ესეთი თითოეულ უჯრედში შეღწევადობას. აი, ერთი ჭიქა წყალი, ალოიანი წყალი რო დალიოთ, ის უდრის ფაქტიურად 4 ჩვეულებრივი წყლის ჭიქას. წარმოგიდგენიათ, რამხელა ეფექტია. და ჩვენი შედეგები იმ ადამიანებისა, რომლებიც ალოიან წყალს სვამენ, ხო, მეტყოლებს იმაზე, რომ ეს უბრალოდ სიტყვები კი არ არის, ეს არის რეალობა, რომელიც ხდება. მცენარეული ნაყენი, რომელიც შედგება 5 სხვადასხვა კომპონენტებისგან, ისე არის ეს კომპონენტები შერჩეული, რომლებიც ერთმანეთის თვისებას აძლიერებენ. პირველ რიგში ჩვენ ვიღებთ ისე იმ ეფექტს, რომ ცხიმები კარგად იწვის, როდესაც ჩვენ ჩაის ვეძახით, ან ბალახეულ სასმელს. ცხიმები იწვება და როგორც უკვე აღვნიშნეთ, წყალი გამოიდევნება, ანუ დატენიანება ბუნებრივი ხდება, კიდე დამატებით დატენიანება ჩვენი ორგანიზმის. პლუს ამას კუთვნაწლავის გააქტიურებასაც უწყობს ეს მცენარეული სასმელი და ესეც დადებით ეფექტს ქმნის. ენერგიაზე მოვდივართ და კომპლექსში ძალიან კარგ შედეგს გვაძლევს.
და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც წყალში ვამატებთ ჩვენ აი ამ მცენარეულ სასმელს, ის სითხე ბევრად უფრო იოლად დასალევი არის და წყლის ნორმაზე დღის განმავლობაში ასვლა ჩვენ გვიმარტივდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს არის ის, რაც მე მინდოდა მეთქვა წყლის შესახებ, რამე კითხვები თუ გაქვთ? კი ბატონო, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ. გამარჯობა, ძალიან კარგი იყო, ან თქვენი მოსმენა სასიამოვნო იყო. დიდი მადლობა. ერთი კითხვა მაქვს, აი საღამოს რომელ საათამდე შეგვიძლია რომ მივიღოთ წყალი, ანუ დილით მე ესეთ მეტი კილოგრამით რო არ გავიღვიძოთ ან ამის თქვა მინდოდა. დღიური ნორმის 2/3 სასურველია რომ იყოს დალეული დღის პირველ ნახევარში. საერთოდ იდეალურია 1 ლიტრამდე წყალი პირველ კვებამდეც კი იყოს დალეული. რა თქმა უნდა, თუ არ ახართ მიჩვეული, მაშინ ცოტა ნელ-ნელა უნდა გაზარდოთ, სანამ იმ ლიტრამდე ახვალთ, მაგრამ იდეალური არის ასეთი ფორმა. მერე ესე იგი ვსვამ კიდე ამ 2/3-ს თქვენი ნორმისა დღის პირველ ნახევარში, მერე ვსვამთ რა თქმა უნდა ნაკლებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საღამოთი ძილის წინ არ უნდა დავლიოთ. ერთი ჭიქა, უკვე არც თუ ისე დიდი 1-200 მილილიტრი, სადღაც 1 საათით ადრე დაძინებამდეც ნიშნულოვანი არის რომ დაილიოს, რატომ? იმიტომ რომ ღამეც მიმდინარეობს ისეთი პროცესები, რეგენერაციის პროცესები, რომელშიც სითხე იღებს მონაწილეობას, ამიტომ ამ წყალს რო დალებთ, მერე რომ გავიდეს რაღაც პერიოდი, რომ საფეფარიშოში გახვიდეთ, მოიცილოთ, რომ მერე ღამე არ აგახენოთ. აი ასეთი მექანიზმი არის ყველაზე კარგი. დიდი მადლობა. კიდევ გვაქვს რამე კითხვები? მადლობა ლიკუშ, ძალიან კარგი იყო, ძალიან ბევრი ინფორმაციები ახლა მოსმენილი მაქვს, მაგრამ კიდევ ახლა შევიხსენე და კიდევ ყურადღებით დავლებ წყალს და მადლობა. კაია, მიხარია რომ მოგეწონათ, თუ კითხვები არა გაქვთ, აი ჩემი შედეგის სურათი ამოხდა. ეს არის რამოდენიმე წლის წინ გადაღებული, მაგრამ ნუ ფაქტიურად ასეთი ვიყავი, თქვათ კარგი სურათი არის, რაღაც გააფუჭა იმან. მაგრამ ჩანს ალბათ, ხო, როგორი ვიყავი და როგორ დავიკელი. რამოდენიმე შედეგსაც გაჩვენებთ, აქ მაქვს სლაიდი, ეს გოგონა რომელმაც რამოდენიმე ძალიან კაი შედეგი, 42 კილო დაიკლო და ჩვენი პროგრამით და ხედავთ ალბათ რამ ხელად ცვლილებები არის. ფაქტიურად შეცვლილი, აბსოლუტურად შეცვლილი ცხოვრება, ხო? მშობიარობის მერე ქონდა ასე სერიოზულად მომატებული წონა და ეხლა აბსოლუტურად სხვა პიროვნება და ესეც ძალიან შთამბეჭდავი შედეგი. ახალგაზრდა, თქვენ ხედავთ, რომ ახალგაზრდებიც ძალიან მარტივად იმატებენ წონაში. ჩვენ ამაზე ქონდა საუბარი რამოდენიმე შეხვედრის წინ, თუ რამდენად, ესე იგი, ჭარბწონიანი ბავშვების რაოდენობა დღესდღეობით გაზრდილია. და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თავიდანვე მშობლებმა მით უმეტეს მივხედოთ ჩვენ საქმეს, რომ ვასწავლოთ ბავშვებსაც, რომ ახალგაზრდები ასე წონაში არ იმატებდნენ. და კიდე მინდა ინფორმაცია გადმოგცეთ რის შესახებ, იმის შესახებ, რომ ჩვენი კომპანია იმდენად ძლიერია და იმდენად საჭირო არის ამ ინფორმაციის მიწოდება, საერთოდ ხალხმა რომ გაიგოს, რომ აი როგორც მე ვარ მაგალითად კვების კონსულტანტი, როგორ გავხდი კვების კონსულტანტი, ჯერ საკუთარი თავი მოვიწესრიგე, მერე დავეხმარე ჩემი ოჯახის წევრებს და მერე აღმოვაჩინე, რომ ჩემი ოჯახის წევრების იქით არის კიდევ უამრავი ადამიანი, ვისაც სჭირდება დახმარება და დავიწყე უკვე პროფესიონალურად ამ საქმის შესწავლა, სწორი კვების კონსულტანტობა და უკვე მის მერე 10 წელი აი ვარ კონსულტანტი. და ვისაც გიჩნდებათ მოწოდება, რომ აი მართლა ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია ხალხისთვის, რომ გადახედოთ თქვენს ახლობლებს გარშემო,
ვის სჭირდება ძალიან ბევრ ადამიანს აღმოაჩენ და დამერწმუნეთ ვისაც არც კი გაიფიქრებთ მაგალითად იტყვით რომ ამას არ სჭირდება ზოგს ასეთებსაც სჭირდება თქვა დღეს მაგალითად ვესაუბრე გოგონას რომელიც 56 კილო არის 14 წლის გოგონა ეხლა იტყვი რაში სჭირდება პროდუქტი პირველ რიგში ამათ სჭირდებათ იმიტომ რომ იქ კუჭნაწლავი არ არის მოწესრიგებული ამიტომ არის უამრავი დარღვევა ანუ ყველა ადამიანს სჭირდება იმიტომ ვიზუალურად შეიძლება არ ჩანდეს რომ რაღაც პრობლემები აქვს ადამიანს მაგრამ სინამდვილეში მასიურად აქვს ადამიანებს სიჯანსაღის პრობლემა ენერგიის ნაკლებობა და ასე შემდეგ და ამიტომ ეს პროფესია ანუ კონსულტანტობა ახლა რამდენ ადამიანს შეიძლება გაწვდეს ერთი ადამიანი ნუ რაღაც რაოდენობას ბევრს ხო ვერა და ამიტომ რაც მეტნი ვიქნებით ადამიანები ვინც თავის ახლობლებს ეხმარება თუნდაც უცხო ადამიანებს ეხმარება მით უფრო სწრაფად შევძლებთ საზოგადოების ასე ვთქვათ გაჯანსაღებაზე მუშაობა და ჩვენ ვიცით რომ ეს პრობლემები არის საქართველოში და მთელ მსოფლიოშიც აფთიაქების რაოდენობა, სამედიცინო ცენტრების რაოდენობა, ყველგან რიგები, ყველგან უამრავი ხალხი ეს წლების წინ არ იყო. რატომ? იმიტომ რომ საკვები იყო სულ სხვა. დღეს სამწუხაროდ არის სულ სხვა საკვები, გაფუჭებული საკვები არის ემულგატორებით, გემოსგამაძლიერებლებით, საყებავებით, სავსე პესტიციდებით საკვები, ანუ საკვები არის სულ სხვა ხარისხის, გამოფიტული და მავნე ნივთიერებებით სავსე. ამიტომ უჩნდება ადამიანებს პრობლემები. ამიტომ სჭირდება მათ ცოდნა იმის შესახებ, რომელი პროდუქტი არის კარგი და სჭირდება მათ ის თანამედროვე დახმარება, თანამედროვე ტექნოლოგიების და ჩვენი კომპანია ზუსტად რომ უზრუნველყოფს მაღალი ტექნოლოგიებით დამზადებული საუცხოო პროდუქტის წარმოებას, რომელიც ადამიანებს ეხმარება აი ასეთი შედეგების მიღებაში. და მე მინდა თქვენ შემოგთავაზოთ აი სულ 2 დღის წინ ჩატარდა თბილისში ბიზნეს სემინარი, აი რა ხდებოდა, ჯერ ერთი ეს არის პოზიტიური გარემო, ეს არის უამრავი ხალხი თქვენ ახლა ჩავთავ და დაინახავთ მე სცენაზე გამოსული ადამიანები ეს ყველა ვინ იქნება გამოსული ვინც მიიღო ძალიან კაი შედეგი და აი დიდი ახტაცებით ყვებოდნენ იმის შესახებ რა საუცხოო შედეგი მიიღეს რამდენი დაიკლეს როგორ კარგად გრძნობენ თავს და ასე შემდეგ და რატომ მინდა გიჩვენოთ ვინც არ იცის იმის შესახებ რომ ასეთი სემინარები ტარდება თვეში ერთხელ, ყველას შეგეძლიათ გაიცნოთ და მომავალში შემოგვიერთდეთ ამ ტრენინგებზე. ექსპერტი იყო სხვათა შორის, რომელმაც ახალი პროდუქტი წარადგინა, კოლაგენი, საუცხოო პროდუქტი გვექნება ჩვენ. აი ამასაც დაინახავთ ახლა სლაიდზე, ახლავე ჩავთ. ძალიან კარგი. მე შტაბ-ექცელებებს აი ასე ტარდება სემინარები ჩვენთან და თქვენ ალბათ დაინახეთ რომ ერთ-ერთმა პიროვნებამ აი ესე ჩანთა ჰქონდა აწეული. ჩანთას გვიჩვენებდა. რას წარმოადგენს ეს ჩანთა? ეს არის ზუსტად შესაძლებლობა ადამიანებისთვის გახდნენ კომპანიის პარტნიორები, შეისწავლონ ეს საქმე და
დაეხმარონ სხვა ადამიანებს და ამით ფაქტიურად შემოსავალიც გაიჩინონ. შეიძლება ეს მაშინაც, როდესაც ადამიანი სხვა საქმიანობით არის დაკავებული, ანუ პარალელურად გამოყოს 1-2 საათი დღეში რამდენიც უნდა, შეუძლია როგორც მე მაგალითად მთლიანად გადმოვიდეს ამ საქმიანობაში, იმიტომ რომ მაგაზე კარგი რა არის, შენ დაეხმარო ხალხს და პარალელურად აქედან გქონდეს შემოსავალი. თუ ეს თქვენ გულს ეხება, რომ აკეთოთ ისეთი საქმე, კეთილშობილური საქმე და პარალელურად შემოსავალი გქონდეთ, მაშინ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ამ საქმიანობაში და ეხლა ბოლოში მინდა გითხრათ ჩვენი კომპანიის მიერ შექმნილი კლიპი, რომელიც ზუსტად ამაზე საუბრობს, აი ბიზნეს შესაძლებლობებზე. ნახოთ ესეც. გსურს ცვლილებები, მაგრამ არ იცი რით დაიწყო? ოცნებობ თავისუფალ გრაფიკზე. ფიქრობ თუ როგორ წამოიწყო საკუთარი ბიზნესი? მაშინ ეს ვიდეო რგოლი შენთვისაა. შემოუერთდი Herbalife Nutrition-ს. რა არის Herbalife Nutrition-ი? ეს მზა ბიზნეს მოდელი, რომელსაც შეგიძლია ახლავე შემოუერთდე. ჩვენ ვიცით თუ როგორ განვავითაროთ ბიზნეს საქმიანობის უნარები და გავზარდოთ პირადი შემოსავლები. Herbalife Nutrition-ის ბიზნესის წარმოებით შენიცი, რომ ხდები საერთაშორისო კორპორაციის დამოუკიდებელი პარტნიორი, ბონუსების და ჯილდოების მომგებიანი გეგმით. მხოლოდ შენირჩევ ბიზნესის წარმოების ძირითად ფორმატს, ეს იქნება ონლაინ თუ ოფლაინ. ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს თუ სად იმყოფებით, ჩვენ გასწავლით დედამიწის ნებისმიერი წერტილიდან ბიზნესის წარმოებას. Herbalife Nutrition-ი არის მსოფლიოს სახელის მქონე კორპორაცია, რომელიც 40 წელზე მეტი არაც არსებობს. ჩვენი ოფისები გახსნილია 95 ქვეყანაში. ჩვენთან ერთად შენ გახდები წარმატებული ადამიანების თანამეგობრობის წევრი. Herbalife Nutrition-ი შედის პირდაპირი გაყიდვების კომპანიების top 3-ში მსოფლიო მასშტაბით და ნომერ პირველი ბრენდია წონის კლების პროდუქტების კატეგორიაში. როგორც კი გახდები ჩვენი პარტნიორი, გეყოლება პერსონალური ხელმძღვანელი და მიიღებ ინდივიდუალურ მხარდაჭერას წარმატებული სტარტისთვის. ჩვენთან ერთად შენ გაგიჩნდება ზრდის პერსპექტივა. მხოლოდ შენ წვებ თუ რამდენს გამოიმუშავებ. კომპანია აწარმოებს 130-ზე მეტი დასახელების ინოვაციურ პროდუქტს მთელს მსოფლიოში, რომელთა შექმნაზეც მუშაობს 300-ზე მეტი მეცნიერი, მათ შორისაა 50 მეცნიერებათა დოქტორი და 1 ნობელის პრემიის ლაურეატი. ჩვენი პროდუქტებით მილიონობით ადამიანი სარგებლობს მთელს მსოფლიოში, მათ შორის პროფესიონალი სპორტსმენები, ოლიმპიური ჩემპიონები, მსოფლიო ჩემპიონები და სპორტული გუნდები. ჩვენი პარტნიორებისთვის კომპანიის მიერ შექმნილია უნიკალური უფასო ტრეინინგების სისტემა. ჩვენ გვიყვარს არა მხოლოდ მუშაობა, არამედ დასვენებაც. ჩვენთან ერთად შენ შეძლებ მსოფლიოს საუკეთესო კურორტებზე დასვენებას. სამუშაო გრაფიკი თავისუფალი. მხოლოდ შენ წვეთ თუ რამდენი დრო შეგიძლია დახარჯო ბიზნესზე. საჭირო არ არის დიდი თანხების ჩადება. მნიშვნელოვანი არ არის თუ ვინ ხარ და სად იმყოფები. შენ შეგიძლია ახლავე დაიწყო ბიზნეს საქმიანობა და მაშინაც კი თუ ბოლომდე დარწმუნებული არ ხარ, ჩვენ გაჩვენებთ თუ როგორ შეგიძლია აიღო სტარტი. მნიშვნელობა არ აქვს თუ ვინ ხარ დღეს. მნიშვნელოვანია თუ ვინ გახდები ხვალ. ასე რომ მეგობრებო, ასეთი შესაძლებლობები არის ჩვენს კომპანიაში, თუ თქვენ დაგაინტერესებთ, ამან მიმართეთ თქვენს მომწელს და კიდევ უფრო კარგად გაგარკვევთ ყველაფერში. უღრმესი მადლობა. გაიხარეთ. მადლობა ლიკა, როგორც მადლობა ლიკა, ძალიან საინტერესო იყო. ძალიან კარგი, კიდე თუ გაქვთ შეკითხვები, მზად ვარ გიპასუხოთ. მადლობა ლიკა. დიდი მადლობა ლიკა. გაიხარეთ. აბა მაშინ დღეს ამით დავასრულოთ და მომავალ ორშაბათამდე. აფსუს მაიკო შენი შედეგი არ მქონდა დღეს. ისე ლამაზად გამოიყურება. მაგალითად შეიძლება ჩავაგრები ახლა თუ დამელოდებით ერთ წამში. არ გვინდა? მეორე შეხვედრაზე. შემდეგი მაგრამ ეხლა მაიკოს ახალი დოიპოსლი აქვს გასაკეთებ. ლექცია. 40 დაველოდოთ, 40 კილოს დაველოდოთ, ირინა, 40.
მანამდე შეიძლება, მანამდეც. ხო. კარგით, აბა. მშვიდობიანი ღამე. შეხვედრა კარგად. კარგად. მშვიდობიანი. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ, დიდი მადლობა ყველაფრისთვის, ყველას. გაიხარეთ. გამემშვიდობე. გაიხარეთ.